Dabrumis. Dabrumis, cu dapir eterși, e să-mi hiarul. Ce-ai sunze, s-a vrea. Venis smasmit. Ce mici, ca-i sari, ca-i? Gata-ți am izam națil și vii sau brev, tema de romulzat, romulzat, rai-ți căpst, laparax, Gheorghe. Când te-am întâmplat cu Sfântul Saurul, tema zero musa scuia, meuhle, bis, eti profesia, da, și sunt hoși, ert adgilas, ert locația și mușau. Cam o să le bagă altă. Și în deșeni meuhle, rogor, susim telic hovre, ba, ert adgilas. Mi-e de ce am meuhle, mi-e de ce am să cu și eu, ți-a nu te-a făcut. E șeni. Oh! Da, da, da. Da, da, da. Da, da, da. Da, da, da. Erti or filmul tău mașa odată cel mai mare, de când radio și vii cauți tânăm șomule bii, et at, sam să curși vii cauți tânăm șomule. Cauți să trăiești. A erti se tână mușa obișnuit, dar iți scoți erti serial. Iki, chip, chip să bii, chip să bii stau băși. Moi Ioanes, ce mi tăolis roze. Lucrări simboluri, da martla tău. Foi rar, iar ai scoți. Chod, ai rămă marti, ia. În atia să acușul pasovani castingi, gaulili, mi se tu. Și mi-e pereba tu arăt solat. Ha, serial dacă chmara tam. Serial arăt, zândi de xani mi-e ar perioadă cu arti. Cel de zână chiar iubă tot. Erti cel arăt surtir tot. Cum mi s-am săcure obrigat să mi dimo disgar gar. Mereu mi-e gobro de cel de zândi xani. Mereu dau tiu de zândi xani da bolos. Da, bolos. Ojaxi ce cum anita ise verti s-am săcure. Ojaxi ce mi-e şemdek ideu de zândi xani ecranze, tocmai. Ar șeit, sala urtie, toba, tocmai. Mă interesează mereu argartul, dar mi-am rămzit, a ce trebuie și îi trebuie probleme. Este bine, arată și nici nu am mici mai jos. Ara, piricit, mi-ați zis că romul copilul a văzut un tânăr și a văzut ce tu sa pavilionii, sahli, sa ați mi-au dat, eu tocmai ce mi-i droiz, dar vera pers, dar vera, visul e rutul, de ce mi-i droiz, verse tuț. Deci, asta am zis, romul copilul a văzut natia, dar mi-am zis, mi-au dat, vera pers, vera muhteboda. Ari s-a mișcat să-l opere, nu tari. Nu s-a hrăbit profesia, ca să cotrobi tari să-ți profesezi. Dar ce e mai șans? Smenia, șira, ta ierti profesis. Interesant conflict. Zalian, tulia, ierti sam sa hoșe mușaoba. Mi-mi trebuie să-l dresez, ierta ta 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 Confortul e pentru tine. Natia, da, s-a dat pavilion, o martla, o gocetio, o jahita, ce-a cerile bi ucavit, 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 ce-a cerile bi Arts mă ubezrebi, arts mă tanurtiertoba, da, rața i se gaia, am colo primul. Oi, sa zic, da, balanset, albat, da, balanset, buli. Nu-mi gândi, ertirti, sari, camusavali, rom, sam sa huși, da, iubitsko, isrom, hart, tolk, marida, e tot quent, quent, isakme, rogor, profesionale. Da, ce mai e, ce are aici, o scol, mă colo, se hșira, conflict, sunt desigur. Ce sunt competențe, ce ai? Ho, ai, ha, ce mă guerți de bătut. Ide, ești ce mă guerți de bătut. Ce mă guerți de bătut. Halo, ce mă guerți de bătut. Ai, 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 ai
იმდენად მეც გადარბენაზე, გაიანი გადარბენაზე ვიყავით, რომ ერთმანეთს რეალურად ვერ ხედავდით და საღამოს რო ბრუნდებოდით სახლში, ეს წყალებს საღამოს თუ არ ეძოს არიყო საღამო, იყო 11 საათი, 12 საათი, მე უფრო გაიანი რა თქმა უნდა, როგორც ესეთი პატიოსანი დედა, ხო, მაინც უფრო ადრე ბრუნდებოდა და რეალურად ხედავდით ერთმანეთს და რას ვაკეთებდით, ანუ ვცდილობდით, რომ ის პატარა პერიოდი, რაც ჰქონდა დარჩენილი ერთმანეთის ანახავად, ბავშვებთან გაგვეტარებინა და ჩვენი რაღაცა ფაქტურად არისო და ნუ ძირითადად ვაყენებდით როგორ შაბათკვირას თუ გავზრებოდით, სადმე ისიც წარმოიმიტრო ვიკენდი არ გვაქვს. ცხოვრებაში კი ძალიან. კი და არ წყალი არ წვენი. წვენი წვენი არ არის. წყალი. წყალი. აყავაც მინდა. კიდე ხარ მე გავაკეთე. მოიგონე. არა, დამბი ვარ თქვი. შაქარი რამდენი კიდე? შაქარი 3. 3. ჩიქას გააჩნია გონ და ყავაში და ფეხამე შენ ჭიქას, აი. აა, მაშინ ამაში ერთი ყავა და ორი შაქარი, ალბათ. ხო, ჩვენ სანდოჩი, აა, ხო, ანუ და რეალურად ჩვენი ურთიერთობა ფაქტიურად, ნუ თითქმის არ ქონდა, თითქმის, ანუ ისეთი რომ რაღაც გვესაუბრეთ. ეხლა ამ გადაცემამ რა მოგვიტანა და რა მოგცა. Და დიდი მადლობა ამის არ შემიძლია არ უთხრა პალიტრას, იმიტომ რომ ეს იყო ფანტასტიკური წამოწყება ჩვენი აზრით და ანუ მეტით როგორ ერთმანეთთან საურთიერთოდ ხო ხდები, ანუ გამოცდილების ამბავში იმდენი ვიჩხუბეთ უკვე სხვა სამსახურებში, სადაც ერთად გვიმშავია და იმდენი ვიკამათეთ და ანუ ესე გავიცანით ჩვენც ახლა გისმენთ წეღან, ანუ ჩვენ სამსახურში გავიცანით გახმოვანებაში მზეში. მზეზე ხო, ჩვენი ყველა საერთო. ჩვენი ყველა საერთო, ესე იგი ბავშვობის დროინდელი სამსახური. იქ გავიცანით ერთმანეთი და იქიდან წამოვიდა, ანუ ის იყო პირველი ჩვენი საერთო სამსახური. განსხვავებით ჩვენგან, თქვენის რა ამბავი გაქვთ? მე და ნათია ვთამაშობდით, ანუ როლებში ვიყავი და თქვენ თავები ხართ იქ გადაცემაში. გავიარე, ხო, ჩვენ თავები ვართ გადაცემაში და ალბათ რაღაც სპეციფიკა განსხვავებული მაინც არის. რეალურად ასე. ნუ მოდი რომ ბლადი მარტო განონა კოტეს არა ვართ. რეალურად ზოგჯერ შეიძლება გიორგი და ნათიაც ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ წყვილი ვართ, ისეთი ჩვეულებრივი თბილისური წყვილი და ვცდილობთ რომ სხვა ჩვენაერ წყვილებს არა მარტო წყვილი, ანუ ხო რა გადაცემაში წარმოშე მე გიყურებთ ხოლმე ხშირად, მინდა გიყურებთ ერთი ეს და მეორე, აი რაღაცა პატარ-პატარა კონფლიქტები, ზანის ბუნებრივი პარიკე. აი შენ როგორ ხედავ, როგორ გონია? ძალიან ბუნებრივი, მაგრამ შეიძლება ეს თქვენს ნიჭიერებას მივაწეროთ. დიდი მადლობა ეს ასე მოსმენა, მოსმენა. თუმცა არა, აბსოლუტურად ბუნებრივი კონფლიქტებია და რატომ? იმიტომ რომ ეს ხდება მე მგონი. ერთხელ კოტე გადაღებიდან გამექცა. რატო? ხო, იმიტომ რომ ნუ რაღაცა. იმიტომ რომ რაღაცნაირად იჯდა ჭაბუსივით, ეს რა ვალენტინა. ოდნა მოსუქებული ვიყო. და შეიძლება და თამადაზე გქონდა თემა თუ რაღაცა და მე მართლა ყველაფერს პირდაპირ ვლაპარაკობ, ზოგჯერ მქოლავ ხოლმე მაგ ძმამ. არ შემარქვა ჯემალი, რატომ გაზოლე? შენ არ შეგარქვი ჯემალის ფენომენზე ვლაპარაკობდით, ხო ხდება? ჯემალი. აი ჯემალის ფენომენი, ხო, ხო. ამ სტერიოტიპში მოცემული ჩასვით მამაკაცებს უფრის თავში საჭიროა ერთიცებს სტერიოტიპული ჩემანი მე და იგივე გავაკეთე ავდგები და გავაკეთე იგივე გავაკეთე იქ მომენტში და ხო ანუ ეს ჩვენი რაღაცების ფორმატში ჯდება საბედნიეროდ მე გიორგის ხმა ხო რაღაც გემრიელი რაღაც გაგიმზადეთ და მე კომენტში მომირიგეს ანუ და მაგრამ მაინც დამტკიცე რომ ესე იგი მამაკაცის ისო რომ გუზე მუზეს გავლით სტუდიაში რჩება თუ შეიძლება მე ამას სახშიც რაღაცა გა რჩევა მოყვეს. აი მე შენ მეცეს გეტყვი. აი მოდი რაღაცა ის უცებ მოვიხდე რომ ბარემ. ყოფილი შემთხვევები რომ აი ავდექით ხო რაღაცა დილი გავიყვიეთ დღემ არ შეიძლებაოდ მიდის რაღაცა მაგრამ ვემზადებით უკვე გადაცემისთვის და ეთერში გასასვლელად ხო და მაგრამ ჯერ იქ არ მისულვარ ჩვენ სახლში განაცემის სახლში და ჯერ ვარ ჩვენ სახლში ჭეშმარიტ სახლში და იქ რაღაცა კონფლიქტი მოიქოქა უცებ და ეს კონფლიქტი მოყვება არსად არ მიდის არსად მოყვება და გადმოდის გადაცემაში ჩვენ ერთად იგრძელდება მაგრამ დელიხილი და სუბრაზდება ხოლმე, სუბრაზდება, იმიტომ რომ მე ანუ ხო ხდები ხა მოგისალმებით ესეთი გადაცემა არა. მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ნუ როგორც ხო ხდები როგორც ინვერსი სცენაზე არავის არ აინტერესებს შენ პრობლემა. მაგრამ თავი დაწები გვაქვს და დასაწყისი ხო ცალკე გვაქვს ხოლმე კიდე და იქ ვერ ვითამაშებ რომ ძალიან ბედ კარხასიაძე რა კარხასიაძე ვარ გაბრაზებული ცოტა. თუ კარხასიაძე ვარ თუმცა ხა სტუმრის ხათრით თავი მომიხოდია რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ხშირად ესე არის რა, ანუ ისიც ჩვენი სახლია უკვე პრინციპში, იმიტომ რომ მართლა სახლი არის, ანუ რეალურად არის პატარ-პატარა კონფლიქტები შეიძლება ამას თქვენ პატარ-პატარა კონფლიქტები ალალა ეს არის ჩვეულებრივი
conflicti. Soțhalit romar, cum ai nicem să ne retadi? Nebi. Ai ești șenișunebi, mititebebi, care ți-am misurat la bistro, sa ne-ai ți-am misurat de câteva, sulit, azreps. Azreps, sulit, sam ușa procesia. Arcevebi. Radcama unda. E să ne știm ce au găsit arcevele. Imediat mă cu sigur și tu ești sa nu. Să vedem. Tema are sisru, radcama unda. Rodizez art, tu anem să nu te ghive ce spectacle de când e bătut, e film, s-a mușeau, rodizez mi-e scoară ca ce e mușeau, pirueli, vinți, mom, ca un rogur specialist, de dam, pirueli, de șempa sebeli, are calbătoni ca ele, militari, romli, adresat, brumat, vin două mii de ori. Rogurie, formă, scagi, rogurie, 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 Da, pirobi, dar da, es xirat xteba. Agasa, ragat, ragat, ultimul tobi bizgapuc. Ki, sotar, sak maut, da, kangat mi dixe, nu mai da. Tu schenga coaza de dițul ele amasche, ha, este picrop. Da, îi spun tiro. Radcam unde zrdi, tertmanez. Radcam unde man me. Zalian beuri rame şem zina, gasno bizi trei dintre emde macole bolde. Ime dimo cum mes mas beuri. Ho, etap so, isari. Es, aba mașin ra, ra, rato. Ai ce caracter? Când schaure băși, schaure băși, da sam să xurși. Sorry, vecan nu tau cot. Eger te gîi, schaure băși. Oh, eger cam, eger cam. Da, sam să xurși. Xteba, is xteba schaure băși. Rad, ojach xteba, is xteba tcoi meure saxși. Ara roguri, ho. Ara, ieri da, ieri da, ieri da, ieri da, ieri da, ieri da, Căci din emetru, să-ți gada să-mi tu se MZD, bihor, ar să stebi te albătura, brainstorming, e bigot, e era abarogor, abaranet, eschide, da, mă te miti droa, e mistuis, da, tan s-a bednirut, era ce mi-a dat, gai ne scură, pe ce se mi-a dinerut, sunt cu act, uti, uci, gata, limitom, salke, beura, mesuar,
modebuli mes, Gaiani, ca nu gata unul le bior, tidea și mi-tom. Da, mi-a tot zis, dite, hai să-ți scoba arima, ca de asemenea, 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 ca de
მაძეს და თვითონ ისინიც იმდენად იხსნებიან ისეთ რაღაცეებს ლაპარაკობენ ჩვენს გადაცემას მაგიური ტახტი დავარქვით იმ რაღაც ხდებიან და იწერენ და ისეთ რაღაცეებს ლაპარაკობენ ისეთ რაღაცეებს ყვებიან სადაც დარწმუნებული ვარ არსადეს არ უთქვამ და რაღაც აბსურდულად სხვა კუთხით არის მომენტი როდესაც შეიძლება დაგავიწყდეთ რომ არის კამერები და ეს ჩაულებული როგორი ციტატა არ გახსოვთ ხო იმიტომ რომ ჟორა ყავს ერთი ოპერატორი რომელიც არის აი უკვე ბრენდი გახდა ჟორა და Facebook-ზე წერენ რომ დაგვანახეთ უკვე ნატურალურად ჩვენ ხო ეს კანადის ჩვენი ფაქტორის ბიჭია შემოიყვანა საკეთ არა ხო ნატურალურად ჩვენებთ ანუ თლიან დარგვიდა ჯერ გაგვიდა და სპოილერებს ხო თლიან ინტრიგებს ანუ რო შევაჯამო ჩვენი საუბარი კარგია როდესაც სოლქმას ერთი სამსახური აქვს და ერთად მუშაობს იცი რა მოდი ნურავის ნუ მე არ მინდა რომ ვინმე მოახვიოს ჩვენ ვართ სუბიექტურები რა თქმა უნდა ჩვენ შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში ფეფლიო ხო, ჩვენს შემთხვევაში, ჩვენ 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 შემთხვევაში,
ის მინოს ყველა ვისაც ხელეწიფება ამის გაკეთება და შეგისრულოთ ეს ოცნება და მადლობა მინდა გადაგეხმაროთ. მადლობა თქვენ, ძალიან მადლობა ესეთი კეთილგანწყობისთვის. გიორგი და მე კიდევ მაყურებლები ვართ, მომიცოდეთ. ძალიან დიდი მადლობა. რეკლამის დროა დაუბრუნდებით ამდენიმე წუთში. არ გადართოთ.